არჩევნების მართვის თემაზე დღეს ბათუმის მერიაში მორიგი შეხვედრა გაიმართა. ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ გულდენის დელეგაციას ბათუმის მერი და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე შეხვდნენ. შეხვედრაზე ძირითადად პოლიეთილენის პარკების ჩანაცვლებაზე და ნარჩენების სეპარირებული მართვის საპილოტო პროგრამაზე ისაუბრეს. დელეგაციის წევრებმა თვითმმართველობას თავიანთი გამოცდილების გათვალისწინებით გარკვეული რეკომენდაციების მისცეს. ერთ-ერთი რეკომენდაცია ნარჩენების მართვის რეფორმის პროცესში მოქალაქეების ინფორმირება. ამ მიზნით პირველი შეხვედრა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან დღეს შედგება. ბათუმში ვხედავ მზადყოფნას შეამცირონ ნარჩენები. ერთი შეხედვით სუფთა ქალაქია, თუმცა სამუშაო ნამდვილად არის. მნიშვნელოვანია განხორციელდეს საპილოტე პროგრამა, რაც ნარჩენების ტიპის მიხედვით შესაბამის ურნაში განთავსებას გულისხმობს. მოხდება ეფექტურობის შეფასება. წარმატების შემთხვევაში კი, რაშიც დარწმუნებული ვარ, მოხდება პროექტის მასშტაბების გაზრდა. მნიშვნელოვანია პროცესებში მოსახლეობის მაქსიმალური ჩართულობაც მოხდეს. ნარჩენების მართვის ეს მოდელი ეკონომიკურადაც მომგებიანია. გადამუშავების შედეგად ახალი პროდუქტის მიღებაა შესაძლებელი. ცნობიერების ამაღლება თვითონ საუბრობდით იმ სარეკლამო რგოლებზე, მერე საუბრობდით კონკრეტულად ქალაქში განსათავსებელ, თქვათ, სპეციალურ ურნებზე, რომელიც სეპარაციისთვის, ანუ დახარისხებისათვის იქნება გამოყენებადი. აი, ზუსტად იმაზე მსჯელობდით, როგორი სახის უნდა იყოს. მერე კერძო კომპანიებთან როგორ მოხდება ამ სეპარირებული ნარჩენის მიწოდება, ეს თავისთავად ხარჯები უნდა იქნას გათვლილი, რათა სანდასუფთავებას წასამგან სანდასუფთავებისთვის წამგებიანი არ იყოს, თქვათ, ამ ნარჩენების სეპარაცია და მიწოდება კერძო კომპანიისათვის შემდგომი გადამუშავების მიზნით.